გამარჯობათ, ეთერში ახალი გადაცემა ყვითელ ფონზე ყვითელი შეკითხვებით. დღეს ჩვენი სტუმარია ჰალკი. გამარჯობა, ლევან. როგორ მოგმართოთ ჰალკი თუ ლევანთ? ჰალკი იყოს. სანამ ჰალკთან შეკითხვებს დავიწყებდეთ, დღემდე ჩვენი გადაცემის სპონსორია კვილის საჩიჩხნი. კვილის საჩიჩხნი ეგრეთ წოდებული ტროსი. გაიჩიჩქნე კბილები და იყავი სუფთა. ასევე შეგიძლიათ გამოიყენოთ ლიბიოტკა ტროსის ნაგებად. ნახვის სპონსორი. პირველი შეკითხვა, ჰალკი. რატომ ჰალკი რამე კომპენსირება სხვა რა ხდენთ ამ სახელით? შემოსვლას მე დავინახე რო კი. კარგით. კარგით, შემდეგ კითხვაზე გადავიდეთ. ბევრი მეგობრები ყავთ, ხო არ ფიქრობთ რომ ხალხი უბრალოდ იმიტომ გემეგობრებად დაევასები რომ ძლიერი ხარ და რაღაც ეშინიათ შენი? მე მგონია რომ უმეტესობა ეგრეა, მაგრამ უშავს. შენი აზრით ვინ არის ყველაზე წარმატებული ქართველი სპორტსმენი დღეს? შენ გარდა რა თქმა უნდა, შენ სადაც შორს ახარ ეხა წარმატებლობისგან. ყველაზე წარმატებული ალბათ ლაშა ტალახაძე. ლაშა ტალახაძე. ალბათ ძალიან დიდი გზა გინდა რომ მანდამდე მიხვიდე, არა უშავს. სხვათა შორის გენო პეტრიაშვილი ჩემი სკოლელი იყო და ერთხელ ნაცემი მყავს. გენოს მოკითხვა აქედან, ნუ გაიხსენებს მაინც და მაინც ძველ ამბებს. ასევე ცოტა ფრთხილას. შემდეგი შეკითხვა. ჰალკ, წარმოიდგინე მატარებელი მოდის და ორი ადამიანია ამ ლიანდაგზე. ერთი არის შვარცნეიგერი დიდი კუნთებით და მეორე არის შენი ახლობელი ადამიანი, რომელს გადაარჩენდი? ახლობელი. და შვარცნეიგერმა რა დაგიშავა? ეს ალბათ კაი კონკურენციის პონჩი ჩავთვლით ამას. მაყურებელს აინტერესებს ეს კუნთები უბრალოდ დაბერილი და სილიკონისაა თუ ნამდვილად ვარჯიშის შედეგია ეს? და თუ შეიძლება რომ გავსინჯოთ კუნთი ნიშო, ეს მახათი თუ გინდა დაიტოვე გამოგადგება რამეში. კარგი, მახათი არ უნდა აქვს. შემდეგი კითხვა. ჰალკ, დარწმუნებულია რომ ბევრი გულშემატკივარი და ფანი ყავს და ეს სხვა სტუმრის შეკითხვა შენ ხო არავინ არ ყავს? ოკეი. ფენი თუ გაქვს სახლში? ფენი აქვს. შემდეგი კითხვა, ხატია წერეთმა თქვა რომ ფიზიკურათო მიზიდავსო ეს ადამიანიო და რამე კომენტარს ხوار გააკეთებდი ამაზე? მოდი ჯეირანი ვითამაშოთ სურვილზე. შეიძლება? ჯეირანი. მოვიგე. ჩვენთან წააგო ჰალკმა ჯეირანი, ამიტომ ვისაც გინათ ერთი ღამით სტრიპტიზერად შეგიძლიათ დავიქირავთ. როგორ? ანუ სტრიპ წააგე და სტრიპტიზერად ერთი ღამით. ეს იყო. მადლობა ჰალკს, რომ ჩვენი თხოვნა გაითვალისწინა და სახეზე არ დამარტყა შემდეგი გადაცემისთვის. გადავიდეთ შემდეგ შეკითხვაზე. ერთი ხელით მიჭირს. ჰალკ, როგორც ვიცი, შარშან მოიგე 8 კაცში რაღაც ჩემპიონატი და რატო შეგვეცი ამ ჩემპიონატის მოგებით, ანუ 8 კაცში ყველა მოიგებდა, 100-ში რომ მოიგებ, მე შეგვეხმიან. გაგი, შემდეგი კითხვა. ეს კითხვაც არ იყო უბრალოდ რეპლიკა იყო. არა უშავს. კიდევ მაინტერესებს, როგორც ვიცი, კლავჭიჩი ხარ ძლიერი და აი პირიქით რომ მოხდეს ყველაფერი და ჭიტ კლავში რამდენად ძლიერი ხარ? დები, ანუ ჩვენც ვერ გავიგეთ იგივე ნაერთ არის შენი სპორტიც. კარგი, შემდეგი კითხვა დავსვათ. თუ შეგიძლია რომ 10-ში ერთი დარტყმით გათიშო. ამდენ შეძლებ 10-ში ერთი დარტყმით გათიშოს, გათიშოს. ჩემი არა, 10-ში ბოდიში. კიდევ ერთი შეკითხვა და ალბათ ბოლო. რამე კურიოზს ხოლმე გაიხსენებდი შენი ცხოვრებიდან? ანუ თუმცა მთელი ცხოვრება კურიოზია, რავი, რას გავხარ ადამიანს მაინც გავდ. ეს გავიგეთ რომ ესეთი ჭორი მოვიდა, ყვითელმა ჩიტმა მოგვიტანა ინფორმაცია რომ ორ ძუძუსთან ერთად მე-13 გაქვს. თუ შეგიძლია მაყურებლებს რომ აჩვენო ეს ძუძუები. ანუ შეთანხმებული იყო ეს კითხვა. იმიტომ რომ უბრალოდ გითხრა ხალხმა და მაგიტო გაინტერესებს მე-13 ძუძუს უბრალოდ დაგვანახე. კარგი. იყოს კუჩერა. ყვითელი გადაცემის სპონსორია კბილის საწმენდები. მაგრამ ჩვენ არჩევა დამახვიეთ ყლეზე, ფული უფრო გჭირდება. შეგიძლიათ ტრაქსი შეიტანოთ ეს კბილის საწმენდები.
შემდეგი შეკითხვა, რამეთეს ფეხის ზომა მაინტერესებს შენი? 57. სტანდარტულად 57. მეც იგივე მაქვს. რამე ძველები ხო არა გაქვს ჩვენთვის? ბოტასები. მონახე რა. უბრალოდ მინდა რომ ცნობილი ადამიანის ფეხსაცმელი არ მეცვას და რომ გადავყარო, რაც უფრო ნაკლები იქნება, უფრო კარგია. კარგი. შემდეგი შეკითხვა. ერთი გადაცემა ნახე კომედი შოუში იყავი რაღაცა ვითომ გოგოების როლზე კაცები თამაშობდნენ და იქ რაღაც ხელებს უყვებდა ძალიან ისე შევი ხომ და მართლა კაცები ხო არ გევასება. აბაი ყლეობაში რატომ მიდიხარ ხომეც. დღეისთვის ბოლო შეკითხვა და ამითი დავამთავრეთ. ჰალკ რა მაინტერესებს? რამდენსაც ჭამ იმდენივეს თუ ჯვა? ან თუ უფრო ნაკლებს? ფორმატია ესეთი რა გავაკეთო. კაი, ესე იგი ნაკლებს, კარგი. დაგემშვიდობებით, შემოგვეპრობო. ეს იყო გადაცემა ყვითელ ფონზე ყვითელი შეკითხვებით ეკასთან ერთად. მე ამ გადაცემის წამყვანი ვარ. ჩვენი სტუმარი იყო ჰალკი ნევან საგინაშვილი. გამოიწერეთ Instagram გვერდზე. ისწრაფად დიდმადლობას ხალხს გადავუხდით. ასევე შეიძლება კომენტარებში დაწეროთ შემდეგი სტუმარი ვინ გნებავთ. ვის დაუთხოთ? ვის დაუსვათ კითხვები? ვინ, რამდენი და ვისთან რა ქნა? გემშვიდობებით. დაგემშვიდობებით, ლევან, კარგად. კარგი. So, ეგა დამთავრდა. მადლობა ძმაო. აი ეს სამი. ო, ო.